ფინალში რეფერენდუმის ჩატარებაზე ალაპარაკდნენ ოფიციალურად ინფორმაცია ჯერ არ ვრცელდება, თუმცა მოახლოებული ეგრეთ წოდებული საპარლამენტო არჩევნების მონაწილეები უკვე ღიად ამბობენ, რომ სამხრეთ ოსეთის ჩრდილოეთ ოსეთთან გაერთიანებას ურთ. ინიციატივა არაღიარებული ხელისუფლების წევრისა და პარტია იძინაია ასეციას ლიდერის საარჩევნო პროგრამაშიც მოხვდა. ამ მოქმედებს თუ არა რუსეთი საქართველოს წინააღმდეგ ახალ პოლიტიკურ სცენარს. ექსპერტების პროგნოზები და ოფიციალური თბილისის პასუხი მარიამ ცარიელაშვილის რეპორტაჟში. Осури са информацио са агентоები ცხინვალის რეგიონში ეგრეთ წოდებულ საპარლამენტო არჩევნებში მონაწილე პარტიებს ყველაზე ხშირად სამხრეთ ოსეთის ჩრდილო ოსეთთან გაერთიანებაზე ეკითხებიან. თვითგამოცხადებული მთავრობის წევრი და პარტია იძინაია ასეციას ლიდერი ანატოლი ბიბილოვი აცხადებს, რომ ოსეთის გაერთიანების გეგმა მათ საარჩევნო პროგრამაშიც ჩაიდო. Თქვენი საარჩევნო პერიოდის რიტორიკაში იქნება თუ არა ლოზუნგი ოსეთის გაერთიანებაზე? თუ ეს იქნება მხოლოდ რუსეთთან ინტეგრაციის პროექტებში მონაწილეობა? Роდესაც საუბრობთ ინტეგრაციის პროცესზე, არ შეიძლება გვერდი აუაროთ ოსეთის გაერთიანებას, რადგან ჩვენ ეს პუნქტი ჩვენი პარტიის პროგრამაში ჩავდეთ. ეს პუნქტი გამოხატავს სამხრეთ ოსეთის ხალხის სურვილს და რა თქმა უნდა, ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ეს დღე მალე დადგეს, დღე, როდესაც სამხრეთ და ჩრდილოეთ ოსეთი გაერთიანდება. Ეგრეთ წოდებული საპარლამენტო არჩევნების და რეფერენდუმის თუ ამის ჩატარება ცხინვალში რუსეთი შეეცდება, ნებისმიერ შემთხვევაში არალეგალური იქნება. ასეთია ოფიციალური თბილისის პასუხი საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიის ჩრდილო ოსეთთან გაერთიანებაზე, რომელიც დღეს რუსეთის ფედერაციის შემადგენლობაშია. Იქ ჩატარებული ეგრეთ წოდებული რეფერენდუმები ამ საკითხთან დაკავშირებითაც და ჩანს, რომ ჯერჯერობით იმ რეფერენდუმის შედეგებსაც, ეგრეთ წოდებული რეფერენდუმის შედეგებსაც არავითარი საქონია, გამოხმაურება არ ქონია. ამიტომ როგორც ხოლმე შეიძლება თუ დავყოთ ამას და ჩავთვალოთ ესეც არის, რომ იქ ნებისმიერი მოქმედება არის უკანონო. აღიარებია კრემლის რეფერენდუმი არც ევროკავშირს, არც ამერიკის შეერთებულ შტატებს და არც სხვა ქვეყნებს. აქედან გამომდინარე, თუ კი ის გამზის სცენარი სადმე კიდევ ერთხელ განვითარდება, იგი იქნება ასეთივე არალეგალური და დაგმობილი საერთაშორისო თანამეგობრობის მიერ. Უკანონო რეფერენდუმების თემას დღეს თბილისში ვიზიტად მყოფი დანიის საგარეო საქმეთა მინისტრის გამოეხმაურა. დანია არ აღიარებს საზღვრების არალეგალური შეცვლის ტენდენციას. ეს ეხება როგორც უკრაინაში, ასევე საქართველოში განვითარებულ პროცესებს. ჩვენ არ დაუჭერთ მხარს არალეგალურად გამოცხადებულ არცერთ რეფერენდუმს. Ექსპერტები ამბობენ, რომ რუსეთის მხრიდან საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების მიერთების სცენარი გამორიცხული არ არის და ვლადიმერ პუტინისთვის ეს პოლიტიკური ინსტრუმენტია. Московистус არის სასწოცხლოდ მნიშვნელოვანი, რომ ნატოსთან ჩვენი ასე იგი კავშირი არ შედგეს. ამიტომ ხდება აი ამ ტიპის აქტივობები, როგორიც არის თქვა ჯავახეთში პასპორტების გაცემა. ეს არის არა მხოლოდ ჯავახეთში, არამედ თელ საქართველოს მასშტაბით. ამას ასე იგი რუსეთი თუ გააკეთებს მხოლოდ იმისთვის, რომ რაღაცნაირად ეს როგორც პოლიტიკური ინსტრუმენტი გამოიყენოს საქართველოს მიმართ. ამდენად რა თქმა უნდა, ეს როგორც ერთ-ერთი ნაბიჯი მათ ასე ვთქვათ არსენალში გააჩნიათ. საკითხავია თუ დროის რა მომენტში გადაწყვეტენ ისინი ამ ნაბიჯის გადადგმას. სამხრეთ ოსეთის ჩრდილო ოსეთთან გაერთიანებაზე რეფერენდუმის ჩატარებასთან დაკავშირებით ჯერჯერობით დე-ფაქტო რეჟიმის ლიდერები ოფიციალურად არ საუბრობენ. თუ მისი დანიშნვა კრემლმა ცხინვალის რეგიონში ეგრეთ წოდებულ საპარლამენტო არჩევნებს დაამთხვია, მაშინ სახალხო გამოკითხვა 8 ივნისს ჩატარდება.